გამარჯობა BMG-ს გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაცი კაძე გაუძღვება აგვისტოში წინა წელთან შედარებით ინფლაციის მაჩვენებელ 10.9% შეადგინა კონკრეტული ჯგუფების მიხედვით ფასები ყველაზე მეტად არის მომატებული სურსათის ჯგუფზე, სადაც მატება 15.8%-ია. გაზრდილია ყველა ძირითადი სასურსათო პროდუქტის ღირებულება. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. ფასები მომატებულია შემდეგ ჯგუფებზე: პური და პურპროდუქტები 32.4%, რძე, ყველი და კვერცხი გაძვირებულია თითქმის 21%, ზეთი და ცხიმი 19.8%, გაძვირებულია ყავა, ჩაი და კაკაო თითქმის 19%. Transportis ჯგუფში კი ფასები გაიზარდა 15.6%. სასტუმროები, კაფეები და რესტორნების ჯგუფში ფასები მომატებულია 14.9%. ვითარება არის სტაბილური, ფასების ტრენდი არის კლებისკენ, თუმცა რჩება რისკები, ასე აფასებს ხორბლის ბაზარზე არსებულ ვითარებას ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან სილაგავა, რომელიც ამბობს, რომ ხორბლის ფასები ქვემო წამოვიდა, რაც აძლევს იმედს, რომ დიდი წისქვილ კომბინატები ამუშავდება. ლევან სილაგავა ამბობს, რომ ადგილობრივ ბაზარზე შემცირებულია ფქვილის ფასიც. დღეს პირველი ხარისხის 1 ტომარა 50 კილოგრამიანი ფქვილის ფასი 76 ლარია, რაც აგვისტოს დასაწყისში 85 ლარი იყო. საქართველოსთვის ხორბლის მთავარი მომწოდებელი კვლავ რუსეთია, რომელმაც ხორბალზე საბაჟო გადასახადი 100-დან 68 დოლარამდე შეამცირა, რითაც ისარგებლა წისქვილ კომბინატების ნაწილმა და ამოქმედდა. Ხორბლის ფასმა მოიკლო, ზოგადად რეგიონალურად, მსოფლიოში ტენდენცია კლებისკენ არის. შესაბამისად, ბოლო ორი კვირა მიმდინარეობს ფასების ძირწამოსვლა, ნუ როგორც ხორბალზე, ადეკვატურად უპასუხა ამას ბაზარმა. შესაბამისად, დღესდღეობით ეს აისახა ფქვილის ფასში. Პირველი ხარისხის ფქვილის ფასი დღეს არის 76 ლარი, 1.50 კილოგრამიანი. Ანუ აგვისტოს დასაწყისში ერთი თვის წინ იყო დაახლოებით 85 ლარი. ეს ტენდენცია არის საკმაოდ დამაიმედებელი. ამომდინარე აქედან ფაქტიურად ბაზარზე დღეს გარკვეული ოპტიმიზმის მიმართულება არის. წისქვილების მუშაობის ამუშავების იმედი გვაქვს, დიდი წისქვილების და სტრატეგიული მარაგების უკვე ზამთარში შექმნის იმედი გვაქვს, უსაფრთხოდ. Gândatul samministro șepa se vede premier și inițiativă și de gând mocala că e mai țam lepși o atmos milion laram de dazoge, sunt trebuie să informații turcă tidan medicamente vișe mută neactivă, atât gândel de bagu, sto și importis recordul ad magali maciune belita pe xirda, cu cana și eximteli o trimite de milioane de dolari zgire bulevis medicamente și mă uide rogorț. Gândatul samministro mazura bazara și ulma agnișna turcului farmaceutului bazris gahtni și de gând, ca tot osmosa hleobat liura de ahlebit. 182 მილიონ ლარამდე დაზოგავს. რეფორმის განხორციელებისთვის სამინისტრო საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად მუშაობს, რომლებიც სხვადასხვა დროს სხვადასხვა ქვეყანაში ჩართულები იყვნენ აღნიშნული პროექტის წარმატებით განხორციელებაში, წერია სამინისტროს განცხადებაში. ესტიაში მდებარე ტურისტული ობიექტები გენგეგმის მოკლევადებში დამკიცებას ითხოვენ. როგორც სასტუმროების წარმომადგენლები ამბობენ, ესტიაში ქაოტური განაშენიანებაა დაწყებული, რაც აღნიშნულ არეალს იმ ავთენტურ გარემოს აკარგვინებს, რომელსაც ტურისტი სვანეთში ჩაჰყავს. მათი თქმით, განაშენიანების გენერალურ გეგმაზე მუშაობა უკვე წლებია მიმდინარეობს, თუმცა ის ამდრომდე დამტკიცებული არ არის. შესაბამისად, მესტიაში ტურისტული ნაკადების მატებასთან ერთად იზრდება იმ სასტუმროების რიცხვიც, რომლებიც შენობა ნაგებობებს ყოველგვარი წესების სტანდარტების გარეშე აშენებენ. რატომ არ აქვს გენგეგმა მესტიას ამდრომდე და რა საფრთხეს უქმნის ქალაქს ქაოტური განაშენიანება? ანუკა ჯოხაძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანუკა, მოგესალმები, გისმენთ. პრობლემაზე საუბრობენ სვანეთში, კერძოდ მესტიაში განაშენიანების გეგმაზე მუშაობა. Ვიცით, რომ წლებია მიმდინარეობს, თუმცა ამდრომდე აღნიშნულ არეალს შესაბამისი დოკუმენტი არ აქვს, რომლის მიხედვითაც რეალურად ადგილზე განაშენიანება უნდა მოხდეს. შესაბამისად, ადგილობრივი ბიზნესი შენობა ნაგებობებს ყოველდღიური წესების გარეშე აშენებს, რაც მესტიას ქაოტური განაშენიანების საფრთხის წინაშე აყენებს. პრობლემაზე BMG-სთან სასტუმრო ბიზნესის წარმომადგენლებმა ისაუბრეს, რომლებიც ამბობენ, რომ თუ ასე გაგრძელდა, მესტია ტურისტებს დაკარგავს, რადგან მათ ადგილზე ის ავთენტური გარემო აღარ დახვდებათ, რის გამოც ისინი მესტიას დღეს სტუმრობენ. Am scăzut ușculsi და მესტიაში ძალიან ქაოსურად წავიდა მშენებლობები და ან ავთენტურ ხმერ როგორც ადგილობრივი აქტი დავიბადე გავიზარდე და ძალიან წავეთხედავ მესტიაში მაგალითად და უშკულში აი ავთენტური ძველი გარემო არქიტექტურის კუთხითაც ან მოსახლეობის მხარივაც
საკმაოდ შეიცვალა და მე ვფიქრობ რომ ეს ამ პრობლემაზე ქვეყნის მთავრობამაც ადგილობრივმაც ცენტრალურმაც და მოსახლეობამაც ყველა ერთად უნდა იზრუნოს აუცილებელი ამ ეგრეთ წოდებული ოქროს წერტილის პოვნა ბუნების დაცვას, ადგილობრივი არქიტექტურის განვითარებასა და ტურიზმს შორის. აღარ ჩამოვა ის სტუმარი, რომელიც აქ მოდის ავთენტური გარემოსთვის. Tu ძალიან ბევრი შენობა დახვდება, რომელიც საერთოდ არ ჯდება ადგილობრივ გარემოში. Დაუკარგავთ ამ ტურისტებს, ნუ ყოველ შემთხვევაში იმ ევროპელ და მაღალმხარჯვალ ტურისტებს, რომლებიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. Რამდენიმე წლის მერე საერთოდ დაუკარგავთ მესტიას, ყოველ შემთხვევაში ამის საშრობა ნამდვილად აქვს, რომ აქ ტურიზმი აღარ არსებობდეს, თუ ასე გაგრძელდა. Რატომ გაჭიანურდა წლების წინ დაწყებული პროცესები მესტიაში გენგეგმის დამტკიცებასთან მიმართებით? Ამის მიზეზი შეგვიძლია ვთქვათ, რომ არაერთია. Ფაქტია დოკუმენტის საჯარო განხილვები და მოსახლეობის შენიშვნები ამ მიმართულებით არის ერთ-ერთი მიზეზი, რაზეც გენგეგმის დამტკიცებაა დამოკიდებული. Ყოველ შემთხვევაში ამ პასუხს ცემს მესტიის მერი კახა ჟორჟოლიანი, რომელიც ამბობს, რომ გენგეგმის ძირითადი ნაწილი უკვე დამუშავებულია, თუმცა ნაწილი მოსახლეობასთან კვლავ შესათანხმებელია, რომელზეც საჯარო განხილვები წესით შემოდგომაზე უნდა დაიწყოს. Ramde Haskia stans, dar așa niște bifne, bă, mă, sau leu, pasi, mișcă toalistă, mă, zi, da, mă, gite, bă. Ახა ჟორჟოლიანი ფაქტია მესტიის გენგეგმის დამტკიცებას არც თუ ისე მოკლევადიან პერიოდში ელოდება. Ამბობს, რომ ეს გრძელვადიანი პროცესი არა და არქიტექტორი მერაბ ბუჯეჯიანი გვიხსნის, რომ მესტიაში ზონალური განაშენიანების დოკუმენტი ჯერ კიდევ 2018 წელს მოამზადეს. მაშინ ადგილობრივი მთავრობის მხრიდან დიდი იყო ინტერესი. მისი თქმით, შესაბამისი სტანდარტები კი არსებობს, თუმცა იმის გამო, რომ ის ოფიციალურად არ არის დამტკიცებული, მას არავინ ემორჩილება. შესაბამისად, მესტიაში შენობა ნაგებობებს ადგილობრივები და არა მარტო თვითნებურად ყოველ გვარი წესების გარეშე აშენებენ. Დაყოფილი გვაქვს ზონებად, სად შეიძლება მშენებლობა, სად არ შეიძლება, სად სარეკრეაციო ზონა, სად ისტორიული ზონა, ესეთ პირობითი დაყოფები გვაქვს. Იქ ესე იგი მიიცემული გვაქვს სიმაღლეები მაქსიმალური, როდესაც არის ორქანობიანი სახურავი, კეხის სიმაღლე რამდენი უნდა იყოს, თუ ბრტყელ სახურავს ვაკეთებ და ბანიანს, მაშინ ნაკლები უნდა იყოს და ესეთ რაღაცები, მაგრამ მაგალითად ეს ვიღაცემა რომ ჩახედეს იქ მესტიაში, აიღეს სიმაღლე კეხიანი სახლისთვის და გააკეთეს ბანი ზემოდან. იმ ბანზე მერე ზემოდან პერგოლა გააკეთეს, მერე იმ პერგოლაზე იმით რა ქვია პოლიკარბონატით შეფუთეს და იქ კიდე რაღაცა დისკოთეკა მოაწყვეს და მოკლედ გამოვიდა 6 მეტრით მაღალი შენობა და 6 მეტრი უკვე საკმაოდ სერიოზული სიმაღლეა. გამოუვალი სიტუაცია არის. მითუმეტეს მთა, მითუმეტეს ყველა ერთმანეთის ბიძაშვილია, იქ ადგილობრივი ამას ვერ მართავს. წარმოუდგენელი ამბავია. Მერაბ ბუჯეჯიანი იმასაც ამბობს, რომ გარდა იმისა, რომ რეგიონებში გენგეგმების დამტკიცება ბიუროკრატიული ბარიერების გამო ჭიანურდება, პრობლემა მისი აღსრულებაც. იქ სადაც შესაბამისი დოკუმენტები უკვე დამტკიცებულია, მისი აღსრულება ნაკლებად ხდება, რაც საბოლოო ჯამში ამა თუ იმ რეგიონში ქაოტური განაშენიანების წინაპირობა ხდება. Ანუკამ მადლობა ჩართვისთვის. მიყვებით, რა თქმა უნდა, მესტიის გენგეგმასთან მიმართებით არსებულ პროცესებს და ვიმედოვნებთ, რომ ამ კუთხით ნაბიჯების გადადგმამ დაჩქარდება, როგორც ეს მაგალითად რაჭაში შოვის გენგეგმის დამტკიცებასთან მიმართებით უნდა მოხდეს, რაც ასე პროცესია და მიმდინარეა როგორც რამდენიმე წელი. ბექა, დიახ, რაჭაშიც, კერძოდ შოვში გენერალური გეგმის დამტკიცება, ვიცით, რომ უკვე წლებია შეფერხებულია, იქაც ბიუროკრატიული ბარიერებია, რის გამოც ინვესტორი კომპანია სხვათაშორის არც თუ ისე მცირე მოცულობის ინვესტიციას ვერ ახორციელებს. ამ კუთხითაც ველოდებით ინფორმაციის განახლებას, რომელსაც ასევე მივაწვით ჩვენს მაყურებელს. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, ემშვიდობებით მას, განაგზობთ საქმის კურსს უკვე სხვა თემებით. Electronului comerția zrdis dinamica sa cenef, sa statis clevis mihadit, bolotor meteoși, internetis mohmare, veni mosahle, obis 800 saimte, di procenti, șeucotan, șei dina, sa conel de mosahle, veni internetis sa șuale, bit gasul sa altan ședere, bit zrda, orim teli eximiate di procentul punctia. Electronului comerția gan sa cu trebuit în zardie sa soplu, da sa hlebe și soplu, di internetit mosahle, mokala, ca ebis tot hmetim teli saimiate di procenti, e chartul electronul comerția și. Oretas text nu, altan ședere, bit ezmaciune, veni titkmis gaur, magebu.
გამოცხადებულია, მაშინ როდესაც ქალაქად ელექტრონულ კომერციის ჩართული პირთა რაოდენობა 5%-ული პუნქტით არის გაზრდილი. Levan Molashvili, Online Commerce-ის ასოციაციის პრეზიდენტია, ჩვენი სტუმარი. Levan, მადლობა უბრძანებისთვის. Მოგესალმები. Პირველ რიგში სტატისტიკაზე ვისაუბროთ, რომელიც დღეს გვაქვს 2.6% გაიზარდა წინათელთან შედარებით. Ეს ზრდა არის თუ არა კარგი? Ერთი წლის ჭრილში, იმიტომ რომ რეალურად ელექტრონული კომერცია ჩვენ არ ვართ გამონაკლისი, ყველგან იზრდება მსოფლიოში. Ah, მოგესალმებით, ბექა პირველში მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისათვის. Თქვენს კითხვას რაც შეეხება, აბსოლუტურად მართ არ იბრძანდებით, ზრდა აშკარად შესამჩნევია. Ამ ზრდაზე ყველაზე დიდი გავლენა საერთოდ COVID-მა იმოქმედა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩაიკეტა სისტემა და ადამიანებს ნებისმიერ შემთხვევაში მოუწიათ გადართვა, აი ამ თვითონ ეს ყოთ ელექტრონულ კომერციაზე. თუმცა აშკარა გადართვა მისიც მოიტანა, რომ ბევრი არ იყო მზად ამის. აბსოლუტურად მართ არ იბრძანდებით, ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა. ეს სფერო ზოგადად მზარდი იყო. 2010 წელთან შედარებით, მე როგორც ვთვითი 3.2 მეტრი% იყო ზრდა 2020 წელს კონკრეტულად. თუმცა საერთო ჯამში იმდენად დიდი ზრდა წამოვიდა, რომ რეალურად მოთხოვნა მიწოდებამ ვერ დააკმაყოფილა მოთხოვნა. წარმოქმნა მთელი რიგი პრობლემები, რომლებიც დაკავშირებული იყო მაგალითად საწყობების მარაგების არქონასთან, პროგრამულ უზრუნველყოფის ნაწილთან, თუნდაც გადახდის სისტემასთან. ძალიან ბევრი ნიუანსი გამოჩნდა, რომელსაც სისტემა მზად არ იყო. თუმცა საერთო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ზრდა რაღაც დონეზე შენარჩუნდა. შენარჩუნდა ზრდა და ამ ეტაპზე მიმდინარეობს. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი გახლავთ. მაგალითად იმავე ამერიკული თუ ევროპული გამოცდილებასთან შედარებით, საერთო ჯამში საქართველოში ელექტრონული კომერცია მაინც მცირედი გახლავთ. გალთენენ აგარტის კვლევით, რომელშიც მეც პატარა ეს ვთქვათ, ანუ მინიმალური მცირედი ადამიანების ჩართულობით და მომსახურების შეკვეთით თუ მცირედი თანხობრიოდ. თანხობრიოდ თითქმის 1.1% არის საერთო ჯამში ელექტრონული კომერციის წილი საქართველოში. სრულ თვითონ ვაჭრობასთან მიმართებაში, როცა თუნდაც მაგალითად ამერიკაში ეს ციფრი დაახლოებით 8-9 ჯერ უფრო მეტია. ანუ ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკულად უზარმაზარი პოტენციალი არის კიდევ დარჩენილი, რომელიც ეტაპობრივად აუცილებლად ამუშავდება და როგორც ამბობენ, ეს რა თქმა უნდა ზოგადი კვლევებია და მონაცემები 2025 წლისათვის სავარაუდოდ ელოდება ან გაორმაგებასაც კი კონკრეტულად საქართველოში, იმისაც რათა ეს წილი გაორმაგდეს. ხო, რა სჭირდება სტიმულისთვის ელექტრონული კომერციის დაჩქარებას? ჩემი აი ყველაზე დიდი სტიმული ალბათ იქნება ციფრული განათლება ადამიანებში. ადამიანებმა თუნდაც რომელმაც გამოიყენეს ერთხელ ელექტრონული კომერცია, ისინი მზად არიან, რომ კვლავ დაუბრუნდნენ და კვლავ გამოიწერონ თუნდაც ნივთი ან ისარგებლონ ელექტრონულად გადახდები. აი სწორედ COVID-ის ერთ-ერთი ალბათ ყველა მეტალს ორი მხარე აქვსო და ის საშინელებასთან ერთად ის პატარა დადებითი მხარე რაც არის, ეს არის გვაიძულა იმ კუთხით, რომ რაღაც ახალი შეგვესწავლა. თუნდაც ელექტრონული კომერციის მიმართულებით და მომხმარებლები თუნდაც რეგიონებიდან, სოფლებიდან უკვე მათ უხეშად თქვათ, ანუ განახორციელეს, ისწავლეს ეს ნაწილი, ჩაერთვენ ამ ნაწილში და ასთავარია, ისინი ახორციელებენ მუდმივად და ეს მომენტი თვითონ ის ვთქვათ, ანუ ანუ სასოფლო დასახლებებში ასეთი დიდი ზრდა, სწორედ პანდემიიდან გამომდინარეობდა ალბათ, ნუ ქალაქში არ არის ამ ხელა ზრდა, იმიტომ რომ ქალაქში თქვათ ისედაც მომხმარებელი ბევრი იყო, ხო? ანუ სასოფლო დასახლებებში ამ მიმართულებით დიდ პოტენციალს ხედავთ კიდევ? კი, ძალიან დიდი პოტენციალი გახავთ. ალბათ, ერთად რომ იმჩნევა ლოგიკურა, სავარაუდოდ რეგიონის განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა, იმიტომ რომ როცა ჩაიკეტა სისტემა, ანუ პროდუქტის მიწოდები ჯაჭვი გაცილებით ქალაქში მაინც ადამიანი როც არის ის ახერხებდა. რეგიონებისთვის ეს უფრო მეტად კინეული აღმოჩნდა და პრაქტიკულად მათ მოუწიათ გადართვა ელექტრონულ სისტემაზე, იმიტომ რომ მეთ მახსოვს რომ რო ჩაიკეტა ყველაფერი მხოლოდ ლოჯისტიკურად შეიძლებოდა გამოწერა და მიწოდება და პრაქტიკულად იძულებულნი იყვნენ ადამიანები რომ აი ამ სისტემით ესარგებლად. თუმცა კარგი ამბავი ამ ყველაფერში ის არის რომ ისარგებლეს მათ მოეწონათ. აშკარად მათთვის ეს კომფორტული აღმოჩნდა, ამაზე მეტყველებს ის ფაქტი რომ დღემდე იზრდება ეს მომენტი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული მოსაზრებები იყო იმასთან დაკავშირებით რომ ეს ზრდა გამピრობებულიყო COVID-თან დაკავშირებით და როგორც კი COVID პანდემია ჩაცხლებოდა, მორჩებოდა აბსოლუტურად ყველაფერი და დაეცემოდა. ტენდენცია ერთის მხრივ დარჩა, ვთქვათ, მომხმარებლებში, რომ მათ ელექტრონული კომერციით გამოიწერონ საქონელი და მომსახურება, მეორეს მხრივ დარჩა ბიზნესშიც, ხო? ანუ ბიზნესი ამ მიმართულებით ფიქრობს, რომ ვთქვათ, მეტი ინვესტიცია განახორციელოს. ბიზნესი დღეს როგორ უყურებს ელექტრონული კომერციის ბაზარს და ხედავ თუ არა იმას, რომ რეალურად მეტი ინვესტირება არის საჭირო იმაში, რომ სერვისები იყოს გამართული, მიწოდება, გადახდები და ასე შემდეგ. აბსოლუტურად მართ არ იბრძანდებით, სრულიად გეთანხმებით, ამას მოწმობს დიდი ბიზნესი დაინტერესებულია ეს ელექტრონული კომერციით, ამას მოწმობს ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ბანკებისაგან გაკეთებული განცხადებები, რომელსაც აქტიურად ერთვებიან კონკრეტულად გადახდის სფეროში. ასევე მთელი რიგი კომპანიები არის ქართული, რომლებმაც გააკეთეს განაცხადი და ასევე კულუარულად ვიცით ესე ვთქვათ, რომ ისინი ცდილობენ შემოვიდნენ ბაზარზე კონკრეტულად ელექტრონული გადახდის სფეროში. მათ დაინტერესება ჩემი მკაფიო სიგნალი არის იმისა, რომ ეს სფერო იზრდება და ეს ადამიანები დიდი ბიზნესი ხედავს ამ
კუთხით პოტენციალს. რაც შეეხება ინვესტირებას, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო საუბარი საკმაოდ დიდი მიმდინარეობდა ჯერ კიდევ წლების წინ ელექტრონული კომუნიკაციის სფეროს რეგულირებასთან, არეგულირებასთან დაკავშირებით. ასევე საუბარი იყო გარკვეული ინვესტიციების განხორციელებაზე ტექნოლოგიის მიმართულებით, რომელი ტექნოლოგიაც უფრო გაამარტივებდა საქართველოს ელექტრონული კომერციის წარმოებას. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება, თუმცა გულწრფელად რო ვთქვა, მე უფრო ციფრული განათლების მომხრევა შედარებით, რომ ამაღლდა შედარებით ციფრული ცნობიერება და ეს გაზრდილი მოთხოვნა დარწმუნებული ვარ, რომ რეგულირებას მოითხოვს. იცით, პირადად ჩემი აზრით ცირეთ რეგულირებას მოითხოვს, თუმცა არა იმ საკითხში. ამ მასშტაბის ბაზარი ხარ, რაც დღეს ჩვენ გვაქვს მოითხოვს რეგულირებას, თუ ზრდის შემთხვევაში შეიძლება უფრო მაგრამ. არა, ჩემი აზრით ამ ეტაპზე რეგულირების ძალიან დიდი აუცილებლობა არ არის, შეიძლება მინიმალურ რაღაცებზე, ეტაპებზე იყოს საუბარი, ძალიან მცირე მომენტებზე, რომელიც მინიმალურია და მეტი არაფერი. ჩემი აზრით ამ ბაზარს ამ ეტაპზე რეგულირება არ ჭირდება, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ნორჩი ბაზარი, რომელიც ახლა იკრებს ძალას. ეს არის, რა თქმა უნდა, ამერიკა, ეს არის Amazon, eBay, სადაც სულ სხვა ციფრები გვაქვს. და როცა გავხდებით, შემდგომში სიამოვნებით, მაგრამ ამ ეტაპზე ჩემენ უფრო ხელშეწყობა ჭირდება, შედარებით მეტი ცუდაც ინვესტირება, ყურადღების მიქცევა, ვიდრე რეგულირება და ცოტა შეწყობა. შეჯამებისთვის მთავარი გამოწვევები დღეს რა არის? რა მიმართულებითაც ვთქვათ ბიზნესმა, კერძო სექტორმა, ასოციაციამ უნდა იმუშაოს. ჩემი აზრით მთავარი გამოწვევები ეს არის უშუალოდ ეს ვთქვათ გარდაციფრული განათლება. და ეს ძირითადად ეს გახლავთ ელექტრონულ სისტემებში თვითონ ეს ვთქვათ ანუ გარკვევა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუნდაც პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც მაგალითად ჩვენ შემთხვევაში აღმოჩნდა ძალიან რთულად აძლევადი ქართული ელექტრონული კომერციისათვის, პროგრამები, რომლებიც მაგალითად აკეთებდნენ ბუღალტერიას, აღწერას, უბრალოდ ამ ყველაფერს აკეთებდნენ ელექტრონულად ვებსაიტებთან მიმართებაში. ასევე ვებსაიტების გამართვა, ეგრეთ წოდებული საძიებო სისტემების ოპტიმიზაცია, რომელიც საქართველოში საერთოდ არ ხდება აბსოლუტურად და ეს დაკავშირებული არის როგორც კადრების დეფიციტთან პირდაპირ თქვათ აი ამ მიმართულებით, ასევე გარკვეულწილად ცოტა ზერელე დამოკიდებულებასთან აი ამ მიმართულებით. ანუ მე ვიტყოდი რომ პროგრამული უზრუნველყოფა და უფრო მეტი სიღრმეებში ჩასვლა უშუალოდ ეს თქვათ ანუ ვებსაიტების სხვადასხვა მომსახურე სერვისებთან მიმართებაში. ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩემი მოგწალებულია. კი ბატონო, რეალურად ელექტრონულ კომერციაში ხარვეზები რომ შეიძლება მომხმარებელს შეხვდეს, უფრო დამაზიანებელია ბიზნესის, იმიტომ რომ რეალურად იქ ჩვენ გვინდა სწრაფად მივიღოთ ხარეს პროდუქტი, ხარესხიანი სერვისი და მომსახურება. აბსოლუტურად მართალია. მართულები შეიძლება მე აღარ დაუბრუნდეთ, ან მივატოთ მინიმუმ ის საიტი, რომელსაც იმ მომენტში ვენტობთ. ლევან, მადლობა მოგზანებისთვის, სტუმრობის საინტერესოებისთვის. ლევან მოლაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ონლაინ კომერციის ასოციაციის პრეზიდენტი. ჩვენ ვასრულებთ საქმის კურსის გამოშვებას. მასთან ერთად მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. დროებით 15:30-დან 20:00-ზე შეხვდებით ერთმანეთს.